დღეს შეიკრიბა აბაში საზოგადოება, ბატონი გოჩა ჭანტურიას მხარდასაჭერად. ის ყოველგვარი კანონის დაცვით იქნა არჩეული გამგებლად. 24 დეპუტატიდან 19-მა მისცა ხმა და მას მეორე მხარე, რა თქმა უნდა, ისიც ძალიან კარგი პიროვნებაა, მაგრამ გადაწყვეტილება ასე მიიღო საკრებულომ და მან მიიღო ხმის მეტი რაოდენობა, ბუნებრივია და არ გვინდა რომ შიმშილობდეს მეორე მხარე, გვინდა რაიონში სიმშვიდე იყოს. მიესალმები ბატონი გოჩა ჭანტურიას არჩევას აბაშის აის გამგებლად, ახალგაზრდა კაცი, ენერგიული კაცი და თავის შრომას, ენერგიას როგორც ახალგაზრდა კაცი არ დაიშურეს აბაშთებისათვის, მთელი საქართველოსთვის და მთელი აბაშა თითქმის 80% ხარს უჭერს ბატონი გოჩას. როდესაც ფინანსური პოლიცია ჩამოვა და დაიწყებს გამოძიებას, აი შეიძლება შემდეგ შევწყვიტოთ შიმშილობა. მანამდე ჩვენ შიმშილობას არ შევწყვეტ. დღეს შეიკრიბნენ ნაციონალური ჯგუფის ნაციონალების მომხრეები, ასე რომ ვთქვათ, ესენი არიან გამგებელი, რომ დანიშნეს ახალი გოჩა ჭანტურია გამგებელს. ჩვენ ყველაფერი დაფიქსირებული გვაქვს, აი ეს ყველაფერი იყო დაკეტილი და ყველა იყო ჩასული. სამუშაო საათის პერიოდში მოაწყვეს აქცია ნაციონალებმა და გამგეობამ და კულტურამ საკრებულომ.